პოზიტიური თესლი არის გირჩი. ინტელექტი არის ისეთი უნარი ადამიანის, რომელიც, ანუ ჩვენ ხო რაღაც თავში ვირტუალური რეალობა გვაქვს, ხო? და ეს ვირტუალური რეალობა შეიძლება შორს იყოს რეალობისგან, ან ახლოს იყოს. ანუ ინტელექტი არის ის მექანიზმი, რომელიც აი ამ ვირტუალურ რეალობას მაქსიმალურად აახლოვებს რეალობასთან. ანუ ჩვენ თუ შეგვიძლია კრიტიკული აზროვნება, ჩვენ თუ შეგვიძლია რომ აი იმ ვირტუალურ რეალობაში, რომელიც ჩვენს თავში აქვს, ხშირად ვიპოვოთ ის წერტილები, რომლებიც არ შეესაბამება ცხოვრებაში რაც ხდება იმას და ჩვენ სწორი დასკვნები გავაკეთოთ, ანუ დავაკორექტიროთ ჩვენი წარმოსახვა და შეუსაბამოთ, ანუ რაც ფაქტიურად ნიშნავს, რომ ნაკლები შეცდომა დავუშვათ ცხოვრებაში, ყოველდღიურ რაღაც ურთიერთობებში, ბიზნესში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს მექანიზმი არის ინტელექტი. იდიოტები მგონია ზოგადად ეგ ხალხი და კიდევ ერთხელ დაანკიც. ვინ ხალხი? აი ეს ქარძნები მუწებს. აი ეგ ხალხი.